ანუ გადაცემა მართალია დღეს არც სამშაბათი და არც ხუთშაბათი, თუმცა როგორ შეიძლება და სეზონის ბოლო გადაცემა სამზარეულოს რუბრიკის გარეშე ჩაიყოს, ამ მოკლედ არ მოხდებოდა. ასე ნიკა კვარაცხელიას გარეშე, რომელიც ამბასადორი კაჭრეთიდან შესთავაზებს მაყურებელს განსაკუთრებულ კერძს, რომელზეც თავად მოგვეყვება სტუმართან კაჭრეთის ამბასადორ კაჭრეთის შემზარეულ ინკა წულაიასთან ერთად და ნახოთ რას მოგვიზადებთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ კაჭრეთის ამბასადორიდან და მე რა თქმა უნდა ყველაზე გემრიელ კუთხეს მოვაგენი და ვესტუმრე ქალბატონ ინგას ამბასადორის შეფზარეულს, რომელიც დღეს ჩვენთვის მოამზადებს თქვენ გამორჩეულ კერძებს, ხო, თქვენი მენიუდან და რას მოამზადებთ კიდევ ერთხელ მადლობა მასპინძლობისთვის, ქალბატონ ინგა. ძალიან სასიამოვნოა, მოგესალმებით ყველას. ჩვენი ერთ-ერთი გამორჩეული კერძი არის ჩხობედია და ხორცის სალათა. მოგიმზადებთ ხეთ ამის. კი ბატონო, მე აქ ვხედავ დაჭრილ ჭინტყველს, რომელსაც ვიყენებთ ძირითად კერძში თუ სალათში. სალათში ძირითად კერძში ვიყენებთ მაგას, ეხლა ამოვიყვანთ სულუგუს. უი, ადგილზევე, ხო, რა საინტერესოა, მე მგონი ძალიან ლამაზი სანახაობა გველის წინ. წყალი დუხს. წყალი დუხს. კი ბატონო, ქალბატონო ინგა, ეს ყველიც აქ მზადდება ადგილობრივად. აქ მზადდება და სულუგუს ზოგადად ვამზადებთ აქ. ახლა რა დაამატეთ? ახლა წყალი დავამატეთ, ცივი წყალი. რომ შევაზავოთ ძალიან კარგი. მე აქ ვხედავ ბევრი სახეობის ბოსტნეულს, ასევე ლეხს, ვხედავ წვანილებს და დავიწყებ მაშინ სოკოს დაჭრით, თუ შეიძლება, ხო? მე ამ შემთხვევაში დამხმარე ვიქნები და თქვენ რასაც მიბრძანებთ, იმას გავაკეთებ. რაც შეეხება სხვა ინგრედიენტებს, რა დაგვჭირდება დამატებით? დამატებით დაგვჭირდება ფოთოლი, ხორცის დაჭრა დაგვჭირდება, წვანილი დაგვჭირდება. და როგორც ხედავ, ჩვენი ძირითადი კერძი იქნება 9 ინგრედიენტისაგან. მაშინ ჩამოვთვალოთ, რა და რა შედის ამ კერძში. ეს არის სოკო, ხორცი, ქათმის ფილეში, მაწონი შედის. მაწონს ორი სახეობის მაწონს ხედავ და რატომ? ერთი არის კამეჩის მაწონი, მეორეა საქონლის მაწონი, რომელიც ასე მზადდება ჩვენ თვითონ ამზადებთ. აი რა, რა საყვარლობა. ჯერის ერთი ულამაზესად გამოიყურება და მეორე ერთი ძალიან დასაფასებელია, რომ ადგილზე მზადდება ეს ყველაფერი თქვენი სამზარეულო. ისედაც განთქმულია, რადგანაც ის უამრავი რაოდენობის ადამიანს მასპინძლობთ ერთდროულად და ეს საკმაოდ რთულია. კი, საკმაოდ. და თქვენ ამას ძალიან კარგად ახერხებთ. რაც შეეხება ბოსტნეულს, მაშინ ჩამოვთვლი, თუ შეიძლება ჩვენ აგვაქვს კიტრი, პომიდორი, გვაქვს სოკო, გვაქვს ორი სახე, ორი ფერი სალათის ფოთოლი, სხვადასხვა მწვანილები და გვაქვს ასევე ლეღვი. ჩვენი ბაღში ნაკრეფილი ლეღვი არის და ანუ ესე გამოდის თქვენ კარგი დიდი მეურნეობა გაქვს ადგილზე და კიდევ რა არის თქვენი ბოსტნეული წვანილი, კიტრი, პომიდორი ყველაფერი ჩვენთან. ამიტომაც არის რომ ესეთი არომატი აქვს. ნამდვილად აი საოცარი არის და ყოველთვის ვცდილობთ რომ რაც შეგვიძლია ჩვენ თვითონ მოვამზადოთ ახლა ჩვენ ბაღში დავტრიფოთ და ესეთი ჯანსაღი პროდუქტი ვაწოდოთ. პროდუქტი ნამდვილად ასეც გამოიყურება. რაც შეეხება სხვა კერძებს, არის კიდევ ისეთი კერძები, რომელიც თქვენ გამორჩეულად გიყვართ მათი მომზადება? ჩემთვის გამორჩეული კერძი არ არსებობს, ყველა კერძს აი სული და გულით ვეკიდები და აბსოლუტურად ყველანაირად ვცდილობ და ყველა კერძი ერთნაირად მოვამზად. ხო, ეს არის მნიშვნელოვანი ალბათ ყველაზე კერძში, რომ რაღაცნაირად მთელი გულით იყოს მომზადებული, არა? კი, მე ასე ვფიქრობ. რაც შეეხება ახლა ყველს, მე მოვინაცვლებს, თუ შეიძლება ცოტა ხნით, იმიტომ რომ გიჟდები ამ პროცესზე. ესე იგი, თქვენ პირველ რიგში ამოყავთ ჭყინტი ყველი და შემდეგ უკვე უნდა მოვიდეს, კი, უნდა მოვიდეს მაგას. დამწიფდეს. მომწიფდეს იმამდე, რომ გაკეთდეს სულუგონი. აი ხო, მიდის უკვე ეს პროცესი, აი თქვენ თვითონაც ხედავთ როგორი არის. აი არა ჩაოლებრივად იწელება. კარგი გებჟალიაც რო გამოვა და გებჟალიაც იდეალური გამოდის, ელარჯიც იდეალური გამოვიდო და ამ ყველისგან ნამდვილად. შემდეგ რაში გამოვიყენებთ? ზუსტად აი ამ სულუგუნს გამოვიყენებთ ჩხობედიაში. აჰა.
გასაგები. ანუ 9 ინგრედიენტამდე კი მივედით. რაც შეეხება соусებს, ასევე მინდა соусებზეც შეგეკითხოთ. მე აქ სხვადასხვა აფხედავს ითუნისებს. კიდე რა გვაქვს? ესე ჩვენი ბაღისთან დაკრეფილი ციცაკისგან მომზადებული соусი. ცოტა ტკბილია ეს соусი? ცოტა ტკბილია, კი. ციცაკის არის და თან არის ცოტა. ფაფლი არის გარეული. კი, არომატში იგრძნობა და რაც შეეხება ამ соусს? ეს არის ჩვენი საფერმო соусი, რომელიც მზადდება ტყლაპისგან. ბალზამიკო არის ტყლაპისგან? უი, ტყლაპის ბალზამიკო, რა საინტერესოა. ნამდვილი ესეთი ქართული არომატი იგრძნობა. კი, ყველანაირად, აი ქართული ისა ჩვენი იყოს და ჩვენ მომზადებთ ტყლაპის. ალბათ ამით თქვენ სტუმრებს აკურვებთ კიდევაც განსაკუთრებით უცხოელებს, მაგრამ პრინციპში ქართველებისთვისაც ახლა ძალიან საინტერესო არის. ყლაპის ბალზამიკო, ნამდვილად კარგად ჟღერს და არომატიც აქვს არაჩვეულებრივი. მე მერე კარგია, ძალიან მზად გამოიყურება. ა პატარ-პატარა ბურთულებს ამზადებს, კი, იმიტომ რომ კეთზე მერე აი ესე თვითონ ვაგდებთ, ახლა ამას ჩავაგდებთ ცივ წყალში. რომ დარჩეს ამ ფორმის. კი, ფორმა რომ შეინარჩუნოს მერე და თანაბრად მერე რომ განაწილდეს კეთზე. კი ბატონო. ძალიან კარგი. შემდეგ მე აქ გრილს ვხედავ, რომელიც ასევე მაყალთან არიან ზარეულები და ჩვენ რას შევწვათ გრილზე? ხორცს, საქონლის ხორცს შევწვათ გრილზე. ეხლა აი ამას დავასრულებთ. რა შეიძლება საქონლის ხორცს? საქონლის ხორცს, პილპილი, მარილი და მდოგში უნდა მოხდეს შესავება. ახლა აი ბატონო, არ გავაფიჭოთ ჩვენ სულუგუნი, აი ნახეთ როგორი მოდის ჩვენი სულუგუნი. ხო, აი ფანტასტიკურია, არ ვიცი რაღაც ისეთი პროცესია, რომ თან თერაპია არის, მე თუ მკითხავთ, იმ დღეს მეც ამოვიყვანე სახში ყველი და ისეთი კარგი გამოვიდა და ისეთი თერაპიული იყო ეს პროცესი, რომ რაღაც ოჯახის წევრებმა მიხრეს, რომ მე მგონი დღეიდან ჩვენი გადავა ყველის მომზადებაზეო. ყველა ძალიან ესიამოვნა. ისეთი ყველი ერთი სიამოვნება არის ამის მომზადება. კი ბატონო, და თან ისეთ გარემოში ხართ, რომ აქ საჭმლის მომზადება კიდევ უფრო სასიამოვნოა. ნამდვილად. დამეთანხმებით, რადგანაც ახლა მითუმეტეს დღეს ამიდი არაჩვეულებრივი ზაფხულია გარეთ. ჟრიამულია და ჩიტების ჭიკჭიკი და ასეთ გარემოში საკვების მომზადება მართლაც განსაკუთრებულია. მე რაღაცა დღეს გამოდის, რომ ვისვენებ, ვითომ რაღაცას ვააკეთებ, მაგრამ სინამდვილეში უბრალოდ მეხმარებით. ხო, ცოტ-ცოტათი გეხმარებით და ახლა ძალიან მაინტერესებს, როგორ დავამუშავებთ ხორცს და შევწვავთ ორივე, ეს ქათამსაც და საქონლის ხორცსაც ვწვავთ გრილზე? არა, ქათამი მოყავს ტაფაზე. ქათმის მომზადებას ჩვენ უკვე რა თქმა უნდა მეორე ჭრაში გაჩვენებთ, თუმცა მანამდე ხორცის დამუშავებას და მის შეკმასვას აქვე გაჩვენებთ, გადავიტანთ გრილზე. და სადაც ჩვენი ბიჭები შეგვიწოვენ. კი ბატონო. ასევე რადგანაც ამ გარემოს ძალიან უხდება და საფხულს ზოგადად გრილი, ალბათ აქტიურად იყენებთ ხო თქვენ სამზარეულოში? მასტერ კლასები ტარდება. კი, ნამდვილად. კიდე რის მასტერ კლასები გაქვთ აქ? ჩუმშხელის მასტერ კლასი, ხონეში ცხობა პურის მასტერ კლასი. ოი, რა კარგია. ფინკლის. კი, ფინკლის შამპუზა ხაჭაპური. ძალიან მარტივად. ისე კარგად ერთობიან და ისე კარგად მიმდინარეობს ეს პროცესი. ხო, აი საერთოდ ახლა ერთხელ რო გაქვს ხინკალი დაგემოვნებული და უცხოელი სტუმარი რო ხარ, მე მგონია რომ ცოტა რთულია რა ხინკლის მოხვევა, მაგრამ ალბათ თქვენს ხელს რო უყურებენ და ასე შემდეგ უფრო უმარტივდება. ინდენად საინტერესო არის და ინდენად აი ჩართული არიან სტუმრები მაგაში. ეს საოცარი სანახაობა არის. და ჩურჩხელისთვის ბადაგი. ბადაგი, ჩვენივე ბადაგი, ჩვენივე ყურძნისგან დაწურული ბადაგი არის. თვითონ აქვე ადგილზე მზადდება ყველაფერი. რა კარგია, თან ალბათ ცეცხლზე, ხო? კი, ყველაფერი. მე ცეცხლზე მომზადებულ ჩურჩხელას რავთქმა, კიდე სხვანაირი გემო აქვს და ნამდვილად გამორჩეულია და კარგი ფუფუნება ქონიათ თქვენ სტუმრებს ამ ხრივაც, კი. ეხლა მაყალზე გადავინაცვლოთ, სადაც ჩვენი ბიჭები მოგემზადებენ. მანამდე, სანამ მაყალზე გავუშვებთ ხორცს, მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენ დავამუშავეთ მხოლოდ პილპილი, მარილი, ზეითუნის ზეთი და ცოტა მდოგვი. სანამ ჩვენ მაყალთან გადავინაცვლებთ, ცოტა ხნით დაგემშვიდობებით, ძირფასო წამყვანებოდა ჩვენო მაყურებელო და შემდეგ ჩართვაში დაგიბრუნდებით უკვე ძალიან ლამაზი კერძებით. დილამშვიდობისა, დაგიბრუნდით კვლავ ჩვენი არაჩვეულებრივი საზაფხულო სამზარეულოდან. მიმყოფებით კაჭრეთის ამბასადორში, ჩვენი
დიასახლის შეფ მზარეული ქალბატონი ინგა გმასპინძლობს დღეს. Მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ ვამზადებთ გამორჩეულ კერძებს ადგილობრივს, რომლის სახელწოდებაც ქალბატონი ინგა მოუყვები ამ ამბავს. Მოდის სიტყვა ჩხოროდან, რომელიც მეგრულად ნიშნავს 900 და კერძი ნიშნავს იმას, თუ რა ბედი ეწია 9 ინგრედიენტს. ასე ქვია ამ კერძს. როგორც დაგპირდით, რომ მეორე ჩარტვაში დაგიბრუნდებოდით უკვე მზა კერძებით ნახევრად, ჩვენ ქათამი შეიბრაცა, რომელიც თქვენ ძალიან სწრაფად მაღალ ცეცხლზე შეწვით ქათამი, რომელსაც დაუმატეთ სოკო და კიდე რა. სოკო დაუმატეთ, პილპილი, მარილი, კამეჩის მაწონი დავამატეთ და დანარჩენი უნდა გადმოვიტანოთ და ავაწყოთ. კერძი, მზა კერძი, კეცე უნდა ავაწყოთ. რა საინტერესოა მაწონი, ალბათ რაღაცნაირი ეს საინტერესო სიმჟავეა. კი, აი მომსაუბრე, ძალიან საინტერესო და ძალიან გემური არის, ძალიან კარგი გემური. რა კარგია, მარინადით შეიძლება მაწონი ით თუ როგორ ფიქრობთ, ურჩევთ მაყურებელს? რა თქმა უნდა, ეს მაწონის მარინადი ძალიან გემრიელია და სალათებში შეიძლება გამოვიყენოთ. მაწონი ჯანსაღი საკვები არის და კი ნამდვილად. მე კი ამასობაში ქალბატონ ინგას ხელმძღვანელობით დავჭერი სალათის ფოთოლი, ოხრახუში, პომიდორი, რომელიც არის ადგილობრივი ბოსტნიდან და არის საოცრად არომატული და ნახეთ რა ლამაზად გამოიყურება ამ პომიდორზე ვდიჯდები და ამიტომ არ დავჭერი დამენანა. და ხორცი, რომელიც ჩვენ დავამარინადეთ მდოგში, ზეითუნის ზეთსა, პილპილში და მარილში და ჩვენმა დამხმარე მზარეულებმა შეგვიწვეს გრილზე, გამოიყურება ასე და ესეთი საზაფხულო სალათი გვექნება, რომელიც არის ხორცის. მე ახლა გადმოვიტან თქვენის ნებართვით, დაგეხმარებით და სალათს გადმოვიტან თეფშზე. მოვასხამთ რა სოუსს? ჩვენივე დამზადებული წიწაკის სოუსი. კი ბატონო, რომელიც პირველ ჩარტვაში ჩვენ მაყურებელს კი მოგუყევით, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან ბევრი არის ადგილობრივი მომზადებული საინტერესო პროდუქტი, მათ შორის რა თქმა უნდა ყველი, რომელიც არაჩვეულებრივად გამოიყურება, არის სოუსები, რომელიც არის ბალზამიკო ტყლაპისგან დამზადებული და არის ასევე სოუსი, რომელიც არის წიწაკისგან დამზადებული, რომელიც ასევე არის თქვენს ბოსტანში მოყვანილი და ტკბილი არის, თაფლით არის დამზადებული. სურნელზეც იგრძნობა, რომ არის ტკბილი. თქვენ როგორც გიყვართ ეს არის მე შევეცდები. უკვე გავამზადე და ჩვენი სულუგუნი უნდა მოვათავსოთ, პატარა სულუგუნი უნდა მოვათავსოთ. აი, კეცევა წყობ ამ ყველაფერს, ხო? Ну, и раз საინტერესო, ცომიც ამისთვის გჭირდება? А, нахევა ფენოვანი ცომი არის. დიახ, რომელიც მოვამზადეთ წინასა, რა თქმა უნდა. ახლა გამოვიყენებთ შესაფუთად, კეცი შესაფუთად ფაქტიურად. ესეთი ცხარმჟავე ტკბილი არის ეს соуსი, ალბათ უკვე გრძნობ, ცოტა ბალზამიკოს. ა მაშინ ზეითუნიზეთი ხო არ გჭირდება? ზეითუნი გჭირდება, ჩე. კარგი, შეიძლება რომ მომაწოდოთ თქვენს გვერდზე არის. ა სამი ზემოდან ესე ვთქვათ, სამი ზემოდან თვითონ კეცი საბანივით გადაეფარა. კეცი იფარება მთლიანად. კი, მართლა და ეს პროცესი რატო გვჭირდება, რომ კეციც უნდა შეფუთოთ? ზემოში უნდა გამოცხეს, ამას რომ შეუფუთავთ ზემოდან კვეს წაუსმევთ და ხუმალში ცხვება დაახლოებით 15 წუთი. აა, სულ ეს არის, მაგრამ პრინციპში შიგნიდან უკვე ყველაფერი მზად არის და აქედან გამომდინარე მხოლოდ ეს გვჭირდება. მაშინ შემდეგ ჩარტვაში ჩვენ უკვე გვექნება მზა კერძი და შევძლებთ რომ დავაგემოვნოთ, არა? კი, ну, ახლა ამას მთლიანად წაუსმევთ. კვერცხი გვჭირდება თუ კვერცხი მაწონთან ერთად? არა, მარტო კვერცხი. და მეორე მაწონს, რომელსაც ვხედავ აქ ასევე თქვენს მიერ მომზადებულს, ამ მაწონს რა შევიყენებთ? მისაყოლებლათაც შეგვიძლია? კი, შეგვიძლია მისაყოლებლათაც შეგვიძლია. მე ონლაინი მაწონი დავდევი უბრალოდ, ერთი კამეჩის რო ყოფილიყო. და მე მაინტერესებს ეს მაწონი, ანუ თქვენს მენიუში არის ყოველდღიურად შეგვიძლია? მენიუში არის, საუზმეზეც არის, ისე და შეგვიძლია. საუზმეზეც შეგვიძლია, რომ ასეთი სახში მომზადებული ჩვენი მომზადებული ყველით შეგვიძლია კვერები გავაკეთოთ, სოფლის კვერები და მაგასთან კიდე მივირთმევთ. ესეთი ბუთქუჩა არის? ბუთქუჩაც არის.
ყველასაც საყვარელი როგორც ბებო ამზადებს ალბათ ხო? ცოტა პარმეზანიც უნდა მოვახეხოთ ალბათ. ალბათ ხეს არ არის ის ვიზუალი რა ვიზუალითაც თქვენთან მზადდება სალათი, მაგრამ მე ხშირად ვახსენებ რომ მეხმარეთ. მე ხშირად ვახსენებ რომ გაფორმება ჩემ ძლიერი მხარე არ არის და რაც თქვენი გემრიელია და საოცარი არომატი ტრიალებს აქ და რა დასანანია ჩვენო წამყვანებო აქ რომ არ ახართ და ამას ვერ გრძნობთ, მაგრამ რაღაც პატარა ულოფას ჩამოგიტანთ კპირდებით. ეხლა ამას შევუშვებთ ხუმელში და 15 წუთში ფსათი იქნება ჩვენი ზირითადი კერც. კი ბატონო, მაშინ ჩვენ უკვე მზაკერძით დაგიბრუნდებით და ასევე თქვენი ლეღვის დაჭრას და გაფორმებას თქვენ მოგანდობთ ბოლო შტრიხს. მადლობა. დროებით. ესე გამოვყევით სულ. აი ამხელა ტერიტორია. და მოგიყვანა. ის გამოვყევით პროვეზი. მოგაგენი. ხო და მე თიკას გამოვყევი. არ გაგიკვირდა. მე პირველად ვიპოვე ესე. და პირდაპირ გამოვეშვირე ქალბატონ ინგასთან ჩვენ ამბასადორ კაჭრეთში ვიმყოფებით ყველაზე გემრიელ კუთხეში ნამდვილად და საოცარი არომატები ტრიალებს აქ და ჩვენი კერძები უკვე მზად არის. ჩხობედია მზად არის, რომელიც უკვე მოგითხარით რომ 9 ინგრედიენტი ბედი ქვია. აა ამ კერს როგორ არის? მე გეჭვი და ბედი ეწევა მას. ხორობედი. ამ 9-ს შემოკლებით. ხორობედი. ამ 9 ინგრედიენტს რა ბედი ეწევა? ეწევა მე ბედი. ვიცი რა ბედი ეწევა. ძალიან საინტერესო დაჩა ახლა. კეცი არის მთლიანად ფენოვან ცომში შეფუთული და შიგნით გვაქვს ქათამი, შიგნით გვაქვს სოკო და გვაქვს ახლად მომზადებული ყველი მეგობრებო, რომელიც აქვე ამოვიყვანეთ. პირველ რიგში ქალბატონმა ინგამ დაგვახვედრა ჩხინკი ყველი, შემდეგ ამოვიყვანეთ მისგან სულგუნი, რომელსაც ახლა დავჭრით და თქვენ რომ არ გამოგაპაროთ, გეტყვით რომ აი ამ ფლანგზე რაც არის ეს ყველაფერი არის ადგილობრივი. ხო, აბა. ადგილობრივი ბოსტნიდან არის კიტრი, პომიდორი, ლეღვი, მაწონი, ორნაირი, მაწონი, ერთი კამეჩის გახლა. კი ბატონო, მწვანილი, ულამაზესი, როგორც ხედავთ, ყვინთელ პიჯიც ვაქვს აგე. ყვალი. კი. და რომელითაც გავაფორმებ სალათს. ხო, სალათი გვაქვს ხორცის, რომ ხორცი გრილზე მოვამზადეთ, ბოსტნეული დავჭერით, ლეღვით გავაფორმებ, ცოტა რა თქმა უნდა პარმეზანი. ნარჩევი, სათითაოდ, ნახე. პარმეზანით მოვახეხეთ და პრინციპში ყველაფერი მზად არის, შეგვიძლიათ გადავიდეთ დაგემოვნებაზე და მანამდე მე მინდა გაჩვენოთ ადგილობრივი სოუსები, რომელიც არის ადგილობრივი ბოსტანში მოყვანილი წიწაკის. ნახე როგორი ტკბილი არომატია წიწაკის ხელში გადაცემა შეიძლება. ეს არის ბალსამიკო, რომელიც არის ტყლაბზე დამზადებული. აი რა, ხო, გადადედა ისე მომეცე შეიძლება ხელი დახევს. თქვენ ვაპირებთ, რომ აქ ჩამობზანდეთ, მეგობრებო, ძალიან გაგიმართლათ, იმიტომ რომ ადგილობრივი ესეთი ძალიან საინტერესო გემოები შეგიძლიათ ნამდვილად აქ შეიგრძნოთ. მოდით დავჭრათ ჩვენი ჩხობედია და ნახოთ რა ბედი ეწია 9 ინგრედიენტს და მე მანამდე არ შემიკა უბრალოდ რომ ეს ყველი ანაირი ამოყანილია. არ ხელოვნების ნიმუშია ხალხო. ხო დაიქართავა. და თბილია ცოტა. თბილია, ხო, იმიტომ რომ მაგასაც ხო დამაგემოვნებია. აბა რა. ხო და მე ის კერძი არასდროს არ გამისინჯავს და პირველად რა ხაბედია. აა ეს ქალბატონი ინგას კერძია. კი, ეს არის. აა მე მგონი რამე ესეთი ცნობილი. არა, ეს არის ადგილობრივი გამორჩეული კერძები, რომლის რეცეპტიც ჩვენ გაგვიზიარეს ექსკლუზიურად. ბია, მაშია საქმე ესე იგი. იმიტომ არის რომ ქალბატონმა ინგა წულაია, ჩხობედია მოიყვანა. კარ ეს მინდა რომ კარგად ვაჩვენო თუ შეიძლება კადრში. აი ეს შეგიძლია და აი აქ საუზმეზე მივიცვათ და ასევე აი ესეთი მაწონები ასე დამზადებული. აბსოლუტური დროული გასაწესია. ასევე და აქვე მოვუდოთ თუ შეიძლება ჩვენი ჩხობედია. ჩხობედია ლიკა. კი, კი, ახლავე შენ. მაგრამ სალათის გარეშეც არ გავიშვებს. დღეს რადგანაც სალათი ისეთი გემრიელი თორე არ მომასვენებს ეს ბიჭი, ეს მაწოლი ქართლი და ამდენ ეგრე ქალბატონს. ნახეთ, უბრალოდ ამ სილამაზის დაშლა. აი, ხო, ცოტა დასანანი არის, კი. და აქ რა არის, ლიკა?
აქ არის ხორცი, რომელიც გრილზე შევწვით, არის ადგილობრივი ბოსტნეული, არის წვანილები ოხრა ხუშის სახით. და ციკასაც თუ შეიძლება. არ ვიცი, აი ამასთან მინდა ეს. არ გარემოს შეგიძლია რომ დაამ. ამ სუკაჰერზე ეს მადა იხვიცებს ძალიან და კარგი პროდუქტებით, შემდეგ რომ დააკმაყოფილებ და მოუვლი შენ სხეულს, არის ალბათ ორმაცია მომწარი თავი. კი, მოდი თავს პატივი, შეგვიძლია, მაგრამ აი ამ სიცხეში საჭმის მომზადება კიდევ უფრო სასიამოვნოა და ამიტომ გამოდის კიდევ უფრო გემრიელი. კი, მე მიჩემია თქვენი მომზადება. მომნო და ზუსტად ასე მომიქცევი ეხა. მოდი თინა. კი ბატონო, ჩვენ შენთან მოდი. გამომნე. ხელი გულით მოგიმზადოთ ქალბატონმა ინგამ და შესაბამისად შეგიძლიათ რომ გემრიელად მიირთოთ. ძალიან დიდი მადლობა. აი, ხობედიათი ვიცხებ. ჩვენ ისედაც ხშირად ვსტუმრობთ ამბასადორ კაჭრეთს, თუმცა დღევანდელი სტუმრობა ნამდვილად განსაკუთრებული იყო ჩვენთვის პირადად, რაღაც საინტერესო გამოცდილება მივიღე, ასევე სიამოვნებით გესტუმრებოდით მასტერკლასებზე, თურმე უამრავი სახეობის მასტერკლასი არის შესაძლებელი, რომ სივრცეში მიიღოთ ეს სერვისი. აქ და მე უკვე დაგიბრუნდებით სხვა სეზონზე. დიდი მადლობა. ანუ შენ უკვე მორჩი ჩვენს გამოკვებას და დაპურებას ამ სეზონზე. მე მოჯადოებული ვარ ჩხობედიათ. მოგესალმებით. გადარეული. იცი რა აქვს შიგნით? მაწონი, კამეჩის მაწონიც კი აქვს. იმიტომ ხარ ეტყობა მოჯადოებული. ალბათ. კარგია ყველაფერი რაც არის. ჯანსაღი, ხარისხიანი და გემრიელი და როდესაც ამ ყველაფერს ესე გულით გაგიკეთებ და მოგარხმევი კიდე უფრო ბედნიერება. ლიკა, მთელი წლისთვის მადლობას გეტყვი მე შენ. თქვენ მადლობა. მთელი ამდენი რეცეპტისთვის, ესეთი გემრიელი დასაწყისებისთვის ჩვენ და ჩვენი მაყურებლების დღის და ასევე გეგმების რა შეიძლება მომზადდეს კვირის განმავლობაში და ქალბატონ ინგა სათქმელი კიდე გასაკუთრებული მადლობა. ასეთი მასპინძლობისთვის. წარმატება თქვენ. დიდი მადლობა.